Paese, Davida. ჩვენმა კლუბმა საკმაოდ რთული გზა გაიარა ფინალამდე. მაშინ, როდესაც თითქმის საბოლოოდ დავკარგეთ იმედი, საქართველოს ბანკმა კიდევ ერთი შანსი მოგცა, რომ გვებრძოლა ფინალისტები. გუნდი ალიგატორი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპლიმენტი იყო გეგას შეფასება. ის ჩხუბის სცენა იყო არაჩვეულებრივად დადგმული, მართლა ხშირად კინოში ვერ აკეთებენ ხოლმე. ნიჭიერში ჩვენი მოსვლის მიზანი იყო ჩვენი სპორტის სახეობის პოპულარიზაცია და ჯანსაღითაობის აღზრდა. კარატე ძალიან ეხმარება ბავშვებს, რომ ჩამოყალიბდნენ ჯანმრთელ სულიერად და ფიზიკურად ძლიერ პიროვნებებად. ასწავლის მათ დისციპლინას, თავდაცვის უნარს და უფროსესადმი პატივისცემას. ჩვენი კლუბის წევრებს ეს ძალიან კარგად აქვთ გათიცნობიერებული და თავს არ ზოგავენ იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწევენ. ფიქრობ, რომ ნიჭიერის ფინალი იქნება საკმაოდ სანახაობრივი. არიან ღირსეული კონკურსანტები და გვინდა, რომ ჩვენი ნომერი საკმაოდ ღირსეულად წარადგინოთ. მარტო ალიგატორი ჩხუბობს, რა სიტყვით? ო, რა ვიცი, ესეთი ლამაზი სენსეი თათი აყავდა, ალბათ იმიტომ, ხო? ამიტომაც ალბათ. ისე რა, როგორ მოგეწონათ საფინალო ნომერი ალიგატორის, ვანო?
ძალიან მომეწონა, ძალიან ბევრი მედალი გაქვთ და მიხარია რომ ამდენი ტიტული გაქვთ, კიდევ ბევრს გისურვებთ. არაჩვეულებრივი გამოსვლა იყო, იმიტომ რომ იყო მრავალფეროვანი, რა ყველაზე მთავარი იყო, ბევრი რაღაცა იყო, თავმოყრილი. და მე მაგალითად კმაყოფილი ვარ, რა ვიცი, ეს გოგონა ისე კარგად ჩხუბობს, რა ვიცი, მტერს მოხდა შენი მარჯვენა, გენაცვლოთ ჩემს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა.